შეგიძლიათ ხელს იმდენი თავისუფლება მისცე, ნამდვილად ვერ წარმოიდგენ. გრძნობ მოძრაობით თავისუფლებას, ტკივილს, სიყვარულს, ნებას. ცეკვა დავიწყე, როცა დავიბადე, ალბათ. სამედისო, მე გადავობი ქართული და მივხვდი, რომ ყველაფერს დასაწყისი იყო ცეკვა ჩემთვის. ჩემთვის უფრო ახლოს იყო თანამედროვე ქორეოგრაფია და მინდოდა, რომ მანდ უფრო მეტად ყოფილიყავი, ვიდრე ქართულში ან სამეჯლისოში. იქ უფრო მეტად დავინახე ჩემი თავი, სადაც თავს გრძნობდი, როგორც ჩიტი არა, ფრინველი, რომელსაც შეუძლია სულ იფრინოს. იყო ყოველთვის რაღაც პრობლემა ბიჭების მიმართ. თამაშზე ცეკვას ცეკვავს, იქ რაღაც სხვანაირად გაცმევენ. ვერ ხვდებოდი ვერაზროს, თუ რას ნიშნავდა ეს ყველაფერი, ანუ სხვებისთვის, თუ ჩემთვის რაღაც სიამოვნებას წარმოადგენდა. ცეკვა არასდროს არ ტეხავს, არ აქვს მნიშვნელობა რა მიმდინარეობის, ან რომელი მიმდინარეობის იქნება, იმიტომ რომ ეს ხელოვნება. მინდა, რომ რაღაც განსხვავებული შევქმნა, იმდენად განსხვავებული, რომ ეს არ იყოს რაღაც მხოლოდ საქართველოს მასშტაბებზე. ჩემი შრომით მივაღწიე კონკრეტულ მიზანს, ან ნელ-ნელა ესე განმავითარე საკუთარი თავი. რაღაც ჩარჩო არ მაქვს, ხო? ანუ ვარ თავისუფალი.